ქართული კერძები ბრიტანეთის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სკოლის მენიუში. ბაქსვუდის სკოლის 400 მოსწავლეს სულმალე ხაჭაპურს, ხარჩოს და ჩიხითმას დააგემოვნებს. სამი ბრიტანელი მზარეული ქართული ტრადიციული კერძების მზადებას აქაური კოლეგების გასწავლობს. მოდი. ეხლა ამას აი ასე დაისვევე. ასეთი უნდა იყოს. ცოტა მკვრივი. აი იმიტომ უნდა დაამატო. აი ეს, აი ასე. ვაკეთებ გუნდას, ასე. ვაკელებ. ქართველი მზარეული ინგლისელ კოლეგებს მეგრული და იმერული ხაჭაპურის გამოცხობა სასწავლის. ენობრივი ბარიერის მიუხედავად, ბრიტანელები მითითებებს მარტივად ითვისებენ და მასწავლებლის მსგავსად ტრადიციულ ქართულ კერძებს ამზადებენ. ასე აიღე, ყველი. ესე, ჩადე. არა, დაიცა, აი, რომ ყველგან ერთნაირად იყოს ყველი. სამი ბრიტანელი მზარეული 4 დღეში კიდევ 15 ქართული ტრადიციული კერძის მომზადების წეს შეისწავლის და რამდენიმე კვირაში ბაქსვუდის სკოლის 400-მდე მოსწავლეს შესთავაზებს. ძალიან ადვილად აითვისეს, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი ხალხია ჩანს, რომ აინტერესებს ქართული სამზარეულო და ცდილობენ რომ ისწავლონ, რაც კარგია და გემრიელია. მეიმერული ხაჭაპურის მომზადება უცადი და სიმართლე გითხრათ, საერთოდ არ აღმოჩნდა რთული. უბრალოდ ცომის მოზელვისას ალბათ უფრო მეტი გამოცდილებაა საჭირო. უკვე მზადაა ორივე ხაჭაპური და ძალიან მაინტერესებს მათი გემო. ფიქრობ, ესეთი სახის კერძი ჩვენ სკოლაში უცხო იქნება, მაგრამ მიუხედავად ამისა მგონია, რომ მოსწავლეების მოწონებას მაინც დაიმსახურებს. ხაჭაპური რაღაცით პიცას გავს და ინტერესიც მის ირგვლივ აუცილებლად იქნება. უკვე ორივე კერძი მზადაა და ახლა ყველა ერთად დავაგემოვნებთ. ბრიტანელი და ქართველი მზარეულების ერთობლივი ნამუშევრის დასაგემოვნებლად ხაჭაპურები სუფრასთან გამოაქვთ. ბაქსვუდის სკოლის შეფზარეული და კიდევ რამდენიმე სტუმარი ქართულ ტრადიციულ კერძს პირველად გაუსინჯავს გემოს. ჩვენთან ბრიტანეთში ბაქსვუდის სკოლაში 400-მდე მოსწავლე სწავლობს. მათ ნახევარი კი სხვადასხვა ქვეყნებიდან არიან ჩამოსულები. ამიტომ მენიუც განსაკუთრებით მრავალფეროვანია. მის განახლება ჩვენ გამუდმებით ვცდილობთ. სწორედ ამიტომ ვართ დღეს თბილისშიც. აქ ნასწავლი კერძებიდან ჩვენ რამდენიმეზე შევაჩერებთ არჩევანს და შემდეგ ძირითადი მენიუს შემადგენლობაში ჩავსვამთ. თბილისის ბაქსვუდის სკოლაში ბრიტანელი სტუმრების მასპინძლობისას მთავარი კომპონენტი ყოველთვის ტრადიციული ქართული სუფრა იყო. სწორედ ერთ-ერთი ასეთი შეხვედრის დროს დაიბადა კულინარული მასტერკლასების ჩატარების იდეაც. ინგლისელებმა კერძების დაგემოვნების შემდეგ მათი მომზადება სამშობლოში გადაწყვიტეს და ამის განსახორციელებლად სამი მზარეული თბილისში გამოგზავნეს. სოფელი დაიწყო ამით, როდესაც მათ დააგემონეს ქართული კერძები და ამავე დროს ჩვენი სკოლის კერძები და ჰქონდათ სურვილი რომ მსგავსი რამ დაენერგათ თავიანთ სკოლაში, იმიტომ რომ ბაქსვუდის ტიტანეთის სკოლა დაახლოებით 50-მდე ქვეყნის მოსწავლეს მასპინძლობს თავის სკოლაში. ბრიტანელებისთვის რამდენიმე დღიანი მასტერკლასი ათობით კერძის დაგემოვნებას ითვალისწინებს. მათთვის უცხო, არომატული და ეგზოტიკური საკვების მომზადების შესწავლის შემდეგ ჯერი ქართულ მზარეულებზე მიდგება. სულ მალე მსგავსი სახის ტრენინგებს თბილისის ბაქსვუდის სკოლის მზარეულები ბრიტანეთში დაესწრებიან და ევროპული კერძების მომზადება შეისწავლიან.